ნუთუ ყველაფერი. ეს სახლიც, სასტუმროც, ჯანის მთელი ფულიც. ასეა, ისმაილ? ასეა? ნუ ხარ ჩუმად. დიახ, ქალბატონო. როდის დაიწყო ეს? ერთი წლის წინ? ორი წლის წინ? სულ თავიდანვე, ნელ-ნელა. გეტყოდით, მაგრამ თქვენ არ იცნობთ ბატონ ჯენგიზს. პრინციპში კარგად ვიცნობ ჯენგიზს. მაგრამ შენ? შენ თურმე არ გიცნობდი, ისმაილ. საიდან ხარ წარმოშობით? ნუ დგახარ სულელივით, საიდან ჩამოხვედი აქ? აფიონიდან. ვიცი ეგ მხარე. მამაჩემთან ერთად ვიყავი იქ. გირჩევ უკან დაბრუნდე შენს პატარა სოფელში, იმიტომ რომ ამ სექტორში სამსახურს ვეღარ იშოვი. ბანკებიც კი არ მოგცემენ საკრედიტო ბარათს. ბუღალტერია შეგიძლია სამუდამოდ დაივიწყო. ანუ გათავისუფლებული ხარ. და არ გაბედო ჩემი ქმრისთვის ამის მოყოლა. მინდა სიურპრიზი გავუკეთო. გესმის რას გეუბნები? ეს სიურპრიზია.